მოგესალმებით. თითოეულ თქვენთაგას უღრესი მადლობა იმისთვის, რომ გამოწერთ გაქცევით ჩემი არხი, იმისთვის, რომ ალაიქებთ და აკომენტარებთ. ვინც არ მიცემთ, გაგეცნობით, მე ვარ კატო. ქალთა დღეებთან დაკავშირებით იქნება აქციები და Facebook-ის ლინკს დავტოვებ ვიდეოს ქვემოთ, რომ გადახედოთ, ნახოთ რა აქციებთან არის დაკავშირებული. და დღევანდელი გასვლა, მოდით გავაკეთოთ ესეთი ტრადიციული ფიქრი გზნობა მოქმედება პარტნიორზე. მოვა სასაუბროთ ახლა ჩვენთან მისტიკური მომენტებით. ნახოთ, ადამიანი, ვინც მოვა ახლა ჩვენთან სასაუბროთ, ვინ არის? ეს არის ადამიანი წარსულიდან, ადამიანი, რომელიც ძალიან ბევრს ფიქრობს თავის წარსულთან მიმართებაში. შეიძლება პირდაპირ მნიშვნელობით ადამიანი წარსულიდან მოვიდა ჩვენთან სასაუბროთ, ხო? ეს ადამიანი არის ესე ნამდვილად წარსულიდან მოსული ადამიანი, რომელიც შეიძლება ასე ვთქვათ, რაღაცა დარჩა სათქმელი თქვენთან მიმართებაში. და დღესდღეობით უნდა რომ გაიგოთ, ხო, რაიმე რაღაცის ინფორმაცია, ისიც მათ სურს. ადამიანი, რომელთანაც შეიძლება ითქვას რაღაცა საიდუმლოებები დარჩა, ადამიანი, რომელთანაც რაღაცა უთქმელი დარჩა მომენტები, რომელიც დღემდე თქვენთვის ამოუცნობია, ხო? კიდევ ვინ არის ეს ადამიანი? ადამიანი, რომელიც აი ნახეთ, ცოტა ისეთი შეიძლება ჰაერისტიკიაც იყოს, რა თქმა უნდა, ხა მე სტიქიებს ძალიან ისე უყურებ, ხომ ხა ზოდიაქოს კუთხით არ მაქვს, თუმცა შესაძლებელია რომ ვიღაცისთვის ესეც იყოს და ესეც რეზონირდეს, მაგრამ ადამიანი, რომელიც თითქოს სულ რაღაცა მოძრაობაში იყოს, თითქოს იცით როგორი მომენტი, აი სულ რაღაცის გეგმაში, რაღაცის გაანალიზებაში, თითქოს აი ყოველდღიურად ახალი გეგმებით, ახალი ეტაპებით გიხსნიდათ, ხო, ცხოვრების რაღაც სხვადასხვა სფეროს, თუმცა ნახეთ, სიტყვები სიტყვებად რჩებოდა, მაინც თქვენთვის ამოუხსნელი მდგომარეობები, მაინც თქვენთვის დაფარული მომენტები იყო. შეიძლება ესე ვთქვათ, რომ ადამიანი არის, რომელიც თითქოს რაღაცა გეუბნებოდათ, გპირდებოდათ, მაგრამ ქმედება ცოტა სხვა იყო და თქვენთვის რაღაცნაირად უცნაურად მიმდინარეობდა ეს სიტუაცია. ხო, ნუ ყოველ შემთხვევაში აშკარად აქ ცოტა ისეთი წარსულის ადამიანი მოვიდა სასაუბროთ ჩვენთან. კარგით, მოდით აბა ნახოთ მისი ფიქრები თქვენთან მიმართებაში. მისი ფიქრები არის ესეთი, რომ მას ძალიან დიდი სურვილი ექნებოდა, რომ კიდევ ერთხელ შემოტრიალებულიყო სიტუაცია და კიდევ ერთხელ შესძლებოდა ის მომენტი, რომ თქვენთან ურთიერთობა ჰქონოდა. თუმცა ძალიან კარგად იცის, რომ იმდენად გატკინათ გული და იმდენად არასწორად მოიქცა, რომ თქვენ შეიძლება ეს ადამიანი არ მიიღოთ. კიდევ ესე ვიტყვი, რომ ფიქრობს იმას, რომ შეიძლება თქვენ ან თქვენ ყავთ უკვე ოჯახი და ადამიანი გვერდით, ან მეორე მომენტი არის, რომ თვითონ შეიძლება შექმნა ოჯახი და ნახეთ, ფიქრობს იმას, რომ კარგი იქნებოდა თქვენთან დაბრუნება, მაგრამ გულის ტკივილებიდან გამომდინარე და იმ ქმედებებიდან გამომდინარე, რაც ამ ადამიანმა თქვენს მიმართ გააკეთა, თქვენ შეიძლება არ მიიღოთ და უკვე შეიძლება ვიღაცაც კი ყავდეთ ურთიერთობაში, ხო? უკვე იყოთ სტაბილურ ურთიერთობაში და ყავდეთ თქვენი ადამიანი გვერდით, ხო? არ გაჩერებულიყავით და თავი არ გეგრძნოთ რაღაცა
უფრო რთულ სიტუაციაში ხო თითქოს რაღაცა ფიქრობს რომ თან კიდევ რა მომენტს ფიქრობს იცით რომ იქნებ ჯერ კიდევ აქვს მიუხედავად იმ გულის ტკივილებისა რაც მოგაყენათ იქნებ ჯერ კიდევ აქვს იმის შანსი რომ რაღაცნაირად გამოჩნდეს თქვენთან ну აი ცოტა ესეთი უცნაური ტიპაჟი თვითონაც მე მგონი ბოლომდე არ აქვს ჩამოყალიბებული რა უნდა რაღაცა ესეთი შთაბეჭდილება უფრო რჩება აქ ამ ადამიანთან მიმართებაში თან რაღაცა ფიქრობს რომ თქვენთან უნდა ყოფნა მაგრამ თქვენ ეტყვით უარს და შეიძლება უკვე ვიღაცაც ყავდეთ თან რაღაც მომენტში აქვს ის მომენტიც რომ იქნებ მიუხედავად იმ ტკივილებისა და მიუხედავად იმ ემოციებისა რომელიც დაგიტოვათ კიდევ მაინც სადღაც იქნება იყოს რაღაცა ის ერთი შანსი რომლითაც შეიძლება გამოჩნდეს და თქვენთან კონტაქტზე და კომუნიკაციაზე გამოვიდეს ხო რაღაცა უფრო პასუხისმგებლია თითქოს ისიც როგორი მომენტია რომ აი ფიქრობს იმას რომ დაგანახოთ ის მომენტი რომ გაიზარდა, განვითარდა, დაჭკვიანდა, უფრო გაანალიზებულად უყურებს ახლა ყველაფერს, ხო? რაღაცა თითქოს უნდა რომ მოგაწოდოთ ინფორმაცია იმასთან მიმართებაში, რომ ეს ადამიანი საკმაოდ რაღაცა სხვანაირად უყურებს ყველაფერს, რაც მანამდე იყო, ხო? მისი გზნობები თქვენთან მიმართებაში. გზნობებიც ნამდვილად აქვს. მე მგონი მართლა ის მომენტი არის, როდესაც ადამიანმა ძალიან კარგად გაანალიზა ყველაფერი და მარტო თქვენ კი არა, ანუ დღესდღეობით უკვე თვითონ ტკივა ის ემოციები, რომელიც თქვენ რაღაცა პერიოდის წინ გქონდათ. ადამიანს თქვენს მიმართ აქვს გზნობები, ნამდვილად აქვს შემორჩენილი კი არა და ისეთი გზნობები აქვს, რომლის აღდგენაც და თავიდან დაწყებისთვისაც ძალიან დიდი სიამოვნებით გააკეთებდა. თუმცა აქაც ის მომენტია, რომ არ იცის რამდენად სწორი იქნება. ხო, ნახეთ, გზნობები აქვს, თუმცა ამ გზნობებთან მიმართებაში აქვს ის მომენტიც, რომ რაღაცნაირად შეეცადოს საკუთარ თავს გაუწიოს წინააღმდეგობა და თქვას, რომ არა ვიცი, მე არაფერი გზნობები არ მაქვს, ეს უბრალოდ რაღაცა ჩემი ილუზია, რაღაც მოგონება, რაღაც წარსულის რაღაცა ემოციები, რომელიც პერიოდულობით გამომდის. აი რაღაცა ეს მომენტი აქვს. თუმცა აქ გზნობები ნამდვილად ისახება და თან იცით როგორ ისახება? აი ადამიანს ცხოვრება რო დაანახებს, რომ იცი აი იქ იმდენად შეცდი, იქ იმდენად ატკინა, იქ იმდენად შენი ადამიანი იყო და იმდენად გაფასებდა, რომ აი შენ ძალიან შეცდი და ნახე, აი ის იყო ნამდვილი სიყვარული თქვა შენთვის, ხო, ის იყო ნამდვილი ურთიერთობა შენთვის, რაღაცა ეს მომენტი ისახება გზნობებში. კარგით, მოდით ესე რა ხან წარსულიდან არის კონკრეტულად სანამ ის ქმედებაზე გადავიდოდით, რის სათქმელად მოვიდა, ვნახოთ, აბა, რის სათქმელად მოვიდა ეს ადამიანი თქვენთან. რის სათქმელად მოვიდა. საინტერესოა. რის სათქმელად მოვიდა ეს ადამიანი და ნახეთ როგორი მომენტი არის. ეს ადამიანი მოვიდა სათქმელად, რომ მას უნდა თქვენთან რაღაცა დაბრუნება იმ ურთიერთობის, დაბრუნება იმ გზნობების, რომელიც ჰქონდათ. შესაძლებელია აქ ვიღაცის ოჯახიდან წასული მამაკაცის მდგომარეობა იყოს, რომელსაც უნდა რომ დაიბრუნოს თავის მეუღლე და დაიბრუნოს ოჯახი, ხო? მაგრამ არ იცის როგორ უნდა გააკეთოს. რაღაცნაირად რისი თქმა უნდა და არ იცის როგორ მოიქცეს, რანაირად მოახერხოს დაბალანსება იმისთვის, რომ დაიბრუნოს ის სიყვარული და ის სისავსე, რომელიც თქვენგან ჰქონდა ამ ადამიანს და მას უნდა რატომღაც რომ დაიბრუნოს ის ოჯახი, რომელიც ჰქონდა, ხო? ნუ თუ აქ რა თქმა უნდა საჯაროა და ყველასთან მეუღლის მომენტი არ არის, მაგრამ ნახეთ, თუ თქვენ ჰქონდათ ისეთი ურთიერთობა, რომ უკვე რაღაცა გადადიოდით ცოლქრულ ურთიერთობის მდგომარეობაში და დაოჯახების მდგომარეობაში იყო და აი მაშინ გავიდა ეს ადამიანი ურთიერთობაზე.
უნდა რომ დაიბრუნოს ის მდგომარეობა, სადაც გააჩერა ურთიერთობა, იმიტომ რომ მას აკლია ის სიყვარული, რასაც თქვენ აძლევდით, ხო? მას აკლია ის გრძნობები, რასაც თქვენ აძლევდით. რის სათქმელად მოვიდა? იმისთვის, რომ მიუხედავად იმისა, რომ არ იცის როგორ შეიძლება მოხდეს ყველაფერი. არ იცის რამდენად სწორ გზას დაადგება, ხო? შეიძლება აბსოლუტურად რო იტყვიან ესე ნიანგის ხახაში მოხვდეს ადამიანი, მაგრამ მაინც მზად არის იმისთვის, რომ რაღაცნაირად განაახლოს ურთიერთობა, რაღაცნაირად თავიდან დაიწყოს ყველაფერი, ხო? უნდა რომ გავიდეს იმ სიტუაციიდან, რომ რა სიტუაციას ეხლა თქვენთან ურთიერთობაში აქვს ამ ადამიანს. უნდა რომ მიიღოს გადაწყვეტილება, ნახეთ, რაღაცნაირად გამოაჩინოს თავისი სახე, რომელიც თქვენგან წასვლის შემდეგ ამ ადამიანში ჩამოყალიბდა, ხო? იმ მხრივ რომ გაანალიზა და ეს გაანალიზება იმდენად ესეთი მნიშვნელოვანი აღმოჩნდა ამ ადამიანისთვის, რომ მას უნდა რომ გაცნობოთ ეს, ხო, რაღაცა ხლების მეფე, ხლების დედოფალთან ერთად. ნახეთ, აღიარებს იმას, რომ თქვენ ნამდვილად ის ადამიანი ხართ, რომელიც მას ესე ვიტყოდი, ზუსტად ერთ და იგივე საფეხურზეც გახართ, ხო? ზუსტად ახერხებდით ამ ადამიანის ემოციების, გონების, სურვილების და რა ვიცი, აბსოლუტურად ესე შეიძლება ითქვას, სულ სიტყვათაც კი უგებდით, ხო? ერთმანეთს საერთოდ არ გჭირდებოდათ სიტყვები, ერთს გახედავდით, შემოგხედავდით და ყველაფერი გასაგები იყო, ხო? რისი თქმა უნდა ამ ადამიანს ის რომ მისთვის ნამდვილად ის ადამიანი ხართ, რომელიც მისი მეორე მე თუ როგორც თუ პირველი მე, ხო? მისი მე იყო და უნდა რომ გავიდეს იმ სიტუაციიდან, რაშიც ახლა ხართ, გავიდეს იმ დაშორების მდგომარეობიდან, დაგიბრუნოთ, მიუხედავად ისა, რომ არ იცის როგორი იქნება ის გზა თქვენი დაბრუნებისთვის და ძალიან გაურკვევლობაში არის, მაგრამ ეცადოს იქნებ ბალანსი შეინარჩუნოს და მოახერხოს ისევ, რომ აღადგინოს თქვენში ის ემოციები და სიყვარული და ის ურთიერთობა, რომელიც გქონდათ, ხო? ის ურთიერთობა, რომელიც გქონდათ და ნამდვილად რაღაცა ერთნაირად, ესე ვიტყოდი, შეავსოთ ერთმანეთი, ხო? დაუბრუნოთ ერთმანეთს ის ემოციები, რომელიც წასვლამდე ჰქონდა. კარგი, გასაგებია, მშვენიერი აზრია, განსაკუთრებით ვინც ოჯახი დაშალა და წავიდა ცოლ-ხრული ურთიერთობიდან. თუმცა ნახოთ, აბა კონკრეტული ქმედება რა იქნება ამ ადამიანს. მას ექნება აუცილებლად ქმედება და ეს ქმედება იქნება რაღაცა ინფორმაციას მოგაწვით. შეიძლება რაღაცა გამოვიდეს კონტაქტზე, ექნება აუცილებლად თქვენს მიმართ, თქვენთან კონტაქტი და იცით როგორი კონტაქტი ექნება, რომ რაღაცნაირად თითქოს იმ მოგაწვდით ინფორმაციას, აი ნახეთ, ეს ადამიანი გამოვა კონტაქტზე თქვენთან უფრო ახლა აღარ არის ის პერიოდი, წერილები ვწეროთ, ხო, ერთმანეთს რაღაც ეს პოსტით, მაგრამ აი უფრო რაღაც ისეთ მომენტში შეიძლება მოგწეროთ რაღაცა ისეთი ან რაღაცა მისი სტატუსი ნახოთ ისეთი, რომელშიც ამოიკითხავთ მის სურვილს თქვენთან მოსვლაზე, ხო? აი როგორი ქმედება იქნება, იცით, რომ არც ფლათ ესე შემოგეჭრებათ, რომ აი რაღაცა გამარჯობა, მე დავბრუნდი და ეხლა მინდა რომ დაგიბრუნო, მაგრამ არც ის მომენტი, არც ის მომენტი არ იქნება, რომ ძალიან ესე დიდხანს დაელოდოს სიტუაციას და არ გადმოდგას ნაბიჯი. ამ ადამიანს ექნება, ნამდვილად ექნება ქმედება და იცით რა მომენტი არის, ეს ადამიანი იმდენად გხედავთ მიზანმიმართულად, იმდენად ენატრება თქვენი ვნება, თქვენი ცეცხლი, თქვენი ემოციები, თქვენი რაღაცა ის ჩადებული შრომა, რომელიც თქვენს ურთიერთობაში დევდით, ხო, თქვენს მიერ შექმნილი
სასიამოვნო მომენტები, ხო? აი რაღაცა შეიძლება მოგონების ფოტო დადოს, ხო? აი რაღაც ნახეთ, აი ადამიანი თქვენთან გამოვა კონტაქტზე და მოგცემდა ნიშანს იმისას, რომ მას ენატრებით და უნდა თქვენთან ურთიერთობა კიდევ ერთხელ გონებთან მოგწერთ რაღაცა წერილი სახით, ან უბრალოდ რაღაცნაირად ან მოგონების ფოტოს დადებს, ან რაღაცა ისეთს გააკეთებს, რაც თქვენთვის იქნება მინიშნება, რომ ამ ადამიანს უნდა დაბრუნება, უნდა აღდგენა ურთიერთობის, თუმცა აი აქ როგორი მომენტიცით, აი თქვენ უკვე იმდენად შორს ხართ ამ ადამიანისაგან, რომ თქვენ რამდენად გენდომებათ ეს არ ვიცი, აი ეს ცოტა ისეთი მომენტია. მეორე მხრივ მის ქმედებებთან არის კიდევაც შიშიც. რომ გამოვიდეს კონტაქტზე, თქვენ როგორ მიიღებთ ხო ამას რამდენად გენდომებათ ამ ყოველფრის მიღება. თითქოს ისეთი შიში აქვს, რომ იმდენად გვიანი ხო არ არის მისი უმოქმედობა, იმდენი ხანი არ გამოჩენილა და იმდენი ხანი არ მოუწია თქვენთვის ნიშანი იმის, რომ მას თქვენს მიმართ ძალიან დიდი ემოციები აქვს და მას თქვენს მიმართ ძალიან დიდი სურვილი აქვს, რომ ნაბიჯი გადმოდგას, ხო? შიშის მომენტებიც აქვს, მაგრამ ქმედება აუცილებლად იქნება. ეს ადამიანი თქვენთან გამოჩნდება წერილობითი ფორმით, ესე ვიტყოდი. ნუ ხა ვიღაცასთან შეიძლება მივიდეს კიდევაც ძალიან კარგი იქნება თუ მივა, ხო? მაგრამ ნუ რატომღაც უფრო ეს ინფორმაცია მაქვს, რაღაც წერილობითი ფორმით გამოჩნდება და თავის ემოციებს, თავის შინაგან სურვილებს თქვენს მიმართ აუცილებლად გაახმოვანებს, ესე ვიტყოდი. და მოდით ნახოთ აბა მაშინ თქვენ რას გირჩევთ სამყარო ამ შემთხვევაში. ნახეთ თქვენ რას გირჩევთ სამყარო და პირდაპირ პენტაკლების ტულზით დავიწყეთ და ნახეთ თითქოს ესე ვიტყოდი ალბათ ვიღაცისთვის შეიძლება ითქვას, რომ შეიძლება შანსის მიცემის მომენტიც, ხო, რაღაცა თუ თქვენთვის ძალიან ისეთი, ნუ ალბათ ეს იცით რა მომენტია, თუ კონკრეტული ოჯახური მდგომარეობიდან წასული მეუღლე არის, ალბათ ესე ვიტყოდი, რომ უნდა მიეცეს შანსი, იქნებდა, აი როგორც ეს ყვავილი აქ ამოდის, ხო, რაღაცა მთაში, ხო, რაღაცნაირად არღვევს სიტუაციას, იქნება შეძლოს ამ ადამიანმაც რაღაცა განახლება ურთიერთობის და იმ პაუზის დასრულება და იმ რაღაცა გაურკვევლობების დასრულება, უმოქმედობის დასრულება, ხო? რაღაც ეს მომენტი არის. თუმცა მეორეს მხრივ შეიძლება ნახეთ როგორი მომენტი იყოს, რას გირჩევთ სამყარო. შეიძლება გამოჩნდეს შანსიც, გამოჩნდეს სურვილიც, გამოჩნდეს რაღაცა ეიფორიის მომენტი, მაგრამ შეიძლება მერე ისევ დაპაუზდეს სიტუაცია და აი აქ როგორი მომენტია, იცით, რამდენი ხნის წასულია ადამიანი, ალბათ მაგასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ხო, რამდენად შეიძლება ურთიერთობის განახლების მდგომარეობა და რამდენად ლოგიკური არის, ხო, რაღაცა განაახლო ურთიერთობა, ხო, წელიწადი და 2 წელიწადი ადამიანი რო წასულია და აბსოლუტურად არ აინტერესებს ის ადამიანი, ვინც დატოვა, როგორ ცხოვრობს და როგორ გაუძლო ამ ყველანაირ ტკივილს, ხო, ნუ ალბათ, რა ვიცი, ჯობია, რომ საკუთარ თავს სცეპატივი და დაემშვიდობა, მაგრამ ნახეთ, აი რატომღაც სამყარო ორ ნაწილად ყოფს ამ სიტუაციას, ერთი იმ მხრივ, რომ თუ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თუ ეს იყო წასული ადამიანი ოჯახიდან, მიეცით საშუალება ადამიანს, რომ განაახლოს ურთიერთობები და ის დაპაუზებული სიტუაციები და ის რაღაცა ტკივილები მოგიშუშოს და ახალი ეტაპი დაიწყოს, მაგრამ აუცილებლად გაითვალისწინოთ ის, რომ თავი ყოველთვის უნდა დაიფასოთ. ხა ადამიანი, რომელიც არის იმპერატრიცის ენერგიებში და ძალიან ლამაზი იმპერატრიც არის, ხათაშორის გინდა გაჩვენოთ. აი ძალიან ლამაზი არის ამ დასტაში და ადამიანი, რომელსაც აქვს ყველანაირი შესაძლებლობა ცხოვრების ყველა ასპექტში იყოს იდეალური, ესე რომ ვთქვათ, ნუ იდეალური არაფერია, მაგრამ მაინც ესე იდეალური, ხო? ალბათ
სამყაროსგან მაინც ის მომენტია, რომ მიეცი შანსი, მაგრამ დააკვირდი, ხო, როგორ იმოქმედებს, რას გააკეთებს და საკუთარი პოზიციები არ დათმოთ, საკუთარი სურვილები არ დათმოთ და რაც ანუ თქვენთვის პრიორიტეტულად რა მდგომარეობაც იქნება მნიშვნელოვანი, იმ მდგომარეობით იმოქმედეთ, ხო? როგორც თქვენთვის იქნება სწორი მიდგომა, ხო? იმიტომ რომ ნახეთ, აქ შეიძლება ფიქრებში ეს ადამიანი ხო ფიქრობს, რომ შეიძლება უკვე ვიღაცა თქვა, თუ უკვე ვიღაცა ყავთ ხო და თქვენ რაღაცა ურთიერთობის დაწყებას აპირებთ თუ დაწყებული გაქვთ ხო, ანუ არ მიცეთ შანსი იმას, რომ რაღაცა დაგინგრიოთ ხო, რაღაც ემოციებით. ამიტომ აქ არის ისეთი მომენტი, სამყარო გაძლევთ ესეთ მინიშნებას, რომ გადახედეთ საკუთარ სურვილებს, გადახედეთ საკუთარ პრიორიტეტებს და გადახედეთ საკუთარ მეს ალბათ უფრო შინაგან ინტუიციას უნდა ენდოთ ამ სიტუაციაში ამ ადამიანის გამოჩენის შემდეგ, ხო? აი რასაც თქვენი ინტუიცია მოგცემთ, აი ესე უნდა მოიქცეთ. აი ესეთი გამოვიდა ფიქრი, გზნობა, მოქმედება, წარსული ადამიანი თავისი სურვილებით და გეგმებით. მე ბედნიერი ურთიერთობებს გისურვებთ, წარმატებებს თითოეულ თქვენთაგან, ულევს სიყვარულს და როგორც გითხარით, ლინკს აუცილებლად დავდებთ და შეგიძლიათ ნახოთ აქციებთან დაკავშირებული სიტუაციები Facebook გვერდზე რა არის, როგორ არის და სურვილის ამებ ქალბატონებმა შეგიძლიათ გამოიყენოთ ეს ყველაფერი. მე კიდევ ერთხელ ბედნიერებას გისურვებთ თითოეულ თქვენთაგან. დროებით.